იაქ მოედ იმისათვის რომ შენ ეს გსურდა. იმედი მაქვს რომ ცხვებს არ შეგვდე. შენ აქ მოხვედი მხოლოდ იმისთვის რომ მე ეს გსურდა? სად დაიკარგე? რით გაიძულე მე გაქცევ? ო ღმერთო ჩემო, რამდენი ავის საშინელი ჭორები შენზე მე ამ დღეებში აქ გავიგონე. იქნებ შესახებ იმ კამათისა, რომელიც მქონდა მე რაბინებთან. რა არის ჩემთვის ეს კამათი და რაბინები, არა რაობა? ნუ თუ წადდა ჩემგან გაქცე, ნუ თუ ეს მართალი, ნუ თუ შეგეძლო შენ წასვლა ჩემგან ასე უეცრად, ასე სასტიკად. დამშვიდივდით. ხოვეს კილო მეგობრული ეხლა დასტოვო. რაც გევალება იგი იყავი მხოლოდ მეუღლე იხაისა. ჩვენ არაერთხელ ვიბაასეთ ამის შესახებ, ჩვენ ეს კიდევაც გამოვიტირეთ, რა საჭიროა ძველ იარებს ისევ შეგახოთ. არა, არ მინდა რომ მასწავლო შენ მორჩილება. იბდით. დიახ, არ მინდა. მე შეგიძულებ თუ კიდევ მირჩევ შენ მორჩილებას. შენიც იბდით რომ ჩვენი ერი პატივისცემით ეპყრობა ოჯახს დასაბამიდან. მამის ბრძანებას ასრულებენ შვილები მუდამ. ჩვენი ცხოვრება დაკეტილი საპყრობილია. ასე თქვი მაშინ. მხოლოდ მაშინ, როცა სეირნო განმარტოები და შენ სიჭვებს ესაუბრები. მაგრამ ამ ბაღში, სადაც ჩამბერე გასაოცარი ტკბილი სიცოცხლე, ამის შესახებ აქ არ უნდა ელაბარაკო. აი ურიელი, ხეივანი, რომელიც არის ჩვენ შეხვედრების ჩუმი მოწამე. მე გიჩვენებდი ხან ერთ ყვავილს, ხან კი მეორეს. შენ მათ უცხერდი და სახელებს არქმევდი ყველას. ხშირად მოგქონდა საკვირველი შუშები ჩემთან და მიჩვენებდი ამ შუშებში ბუნების ჯადოს, ადამიანს რომ ემორჩილება. და მე ვიგრძელი მცენარეში, ქვაში, ლითონში, რამდენი ძალაა დაფარული. ნუ თუ ჩვენს გულში ჩაიფერპლა ყოველი გრძნობა, არა ურიელ, მე ეს არ მჯერა. მაშინ რა დაღმართე ჩემს თვალის წინ ზეცაში კიბე? და მაშინ, როცა მე დავფრინავ მაღალ ეთერში, როდესაც სულით მე დავცურავ ციურ უფსკლუში სავსე ნათელი და ნეტარებით, ნუ თუ შენ გინდა გამომაცალო ეს აღმართული ზეცაში კიბე? არა, მე უკან ვერ დავბრუნდები და ისევ ბრბოში ვერ ჩავინდგები. ცხარე ცრემლები და წერილი ამ ყვავილების ყოველ ფურცელზე ჩვენი გრძნობები, მთები, ჩვენი გადასავა. მაგრამ რაც იყო, არასოდეს განმეორდება. უმობელ მხეცად მე ჩავთვლიდი ჩემს საკუთარ თავს, რომ ჩემი სულიც არ დავძლიო კონესა ჩივი, რომ საშინელი გზა არ გიჩვენო და რომ არ გითხრა გულახდილა. უნდა იცოდე, შენ აქ მოგელის არჩევან, იქნებ დაღუპვას. შენ ხომ არ იცი მე რა მომელის? გასამართლება, შეჩვენება, შემდეგ განდევნა. შეჩვენებულს ანუ შეიყვარე. ეს შეჩვენება მიმაჩნია მე ჩემს დიდებას, მაგრამ უფლებას მე არ მივცემ ქვეყნა და არავის რომ ეს დიდება ჩემთან ერთად გაიზიარა. უკეთეს შვილებს ნუ თუ ერი უნდა ზდებით. შენ ეს არ გიჩენა, მაგრამ ესია ძვირფასო ჰიდით უკანასკნ